ვერძის ასტროლოგიური არქეტიპისა და მისი მმართველი პლანეტის მარსის შესწავლისას ჩვენ მაშინვე ვხედავთ მეომარს. ეს არის უშიშარი პიონერი და ფეთქებადი ინიციატორი ძალა, რომელიც განისაზღვრება უმაღლესი, ურყევი თავდაჯერებულობით. თუმცა ამ ნიშნის ღრმა ფსიქოლოგიური წაკითხვა პარადოქსს ავლენს. დამოუკიდებლობისკენ ეს სასტიკი სწრაფვა სინამდვილეში ღრმა, პირველყოფილი შფოთისგან იბადება. თავდაჯერებულობა ნამდვილია, მაგრამ სინამდვილეში ეს აბჯარია, რომელიც მასში ღრმად გამჯდარ მოწყვლადობას ფარავს. ევოლუციურ ასტროლოგიაში პირველი სახლი თვით ჩამოყალიბების ფენომენს უკავშირდება. იმ პირველყოფილ იმპულსს, რომლის მეშვეობითაც არსება სიცარიელიდან გამოდის და საკუთარ ინდივიდუალურ ფორმას იძენს. ჩვენ მუდმივად ვიმყოფებით შინაგანი ფორმირების, მოძრაობისა და თვითგამოვლენის პროცესში, სადაც ნელ-ნელა ყალიბდება ჩვენი უნიკალური იდენტობა. ჩვენი სულის უღრმესი ევოლუციური სურვილები აქტიურებს პირველყოფილ ინსტინქტებს, რათა თვით ჩამოყალიბების ეს პროცესი გაგრძელდეს. ცალკე არსებობის პირველადი შოკის გასამკლავებლად ფსიქიკა თავისუფლებას არა სურვილად, არამედ აუცილებელ პირობად აღიქვამს. ვერძის არქეტიპის მძაფრი დამოუკიდებლობა სწორედ ამ პირველადი ფსიქოლოგიური გადარჩენის მექანიზმია. ის იცავს ახალშობილ ეგოს სრულიად მარტო არსებობის შიშისგან. იმის გასაგებად, თუ როგორ მოქმედებს გადარჩენის ეს მექანიზმი, უნდა შევეხოთ სულის საბაზისო მექანიკას. ამ ხედვის მიხედვით სული, რომელსაც ევოლუციურ ასტროლოგიაში პლუტონი წარმოადგენს, ატარებს უზარმაზარ ხშირად უხილავ სურვილს, გამოეყოს მთლიანობას და ინდივიდუალიზაციის გზა გაიაროს, თუმცა თავად სული უხილავი და აბსტრაქტულია. მატერიალურ სამყაროსთან დასაკავშირებლად და საკუთარ ევოლუციური სურვილების გამოსახატად მას სჭირდება ფიზიკური ფორმა, სხეული, რომლის მეშვეობით სული გამოცდილებაში შედის. ეს დიაგრამა სწორედ ამ ურთიერთობას ასახავს. მარსი არის ფიზიკური ნების გამომხატველი, რომელიც პლუტონის ქვედა ოქტავად მოქმედებს. ის იღებს სულის განზრახვების ღრმა ნელ პულსაციას და მას მყისიერად თარგმნის პირველყოფილ იმპულსებად. ეს გადათარგმნილი ენერგია იქცევა ინსტინქტურ საწოვად, რომელიც სულს წინსვლისკენ უბიძგებს და ფიზიკურ დონეზე არსებობის ახალ ციკლებს იწყებს. ყოველი მოულოდნელი სწრაფვა, ყოველი ინსტინქტური ნახტომი, რომელსაც ჩვენ განვიცით, არის სულის უხილავი ბიძგი, შინაგანი მოწოდება, რომელიც რეალურ სამყაროში ფიზიკურ გამოხატვას ითხოვს. დავაკვირდეთ ახლა ჩამოყალიბებული ვერძის იდენტობის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას. მასში ჯერ კიდევ ცოცხალია კოსმიური საშვილოსნოდან გამოყოფის პირველადი შოკი. განცდა, თითქოს ცნობიერება პირველად აღმოჩნდა სრულიად ცალკე, იზოლირებულ არსებად. ამ ეტაპზე საკუთარი თავის აღქმა ჰიპერფოკუსირებული და უკიდურესად კონცენტრირებულია. გონებამ თითქმის არაფერი იცის გარდა საკუთარი უშუალო არსებობისა. ცენტრში დგას მეს მძაფრი გაცნობიერება, რომელიც მოულოდნელად უპირისპირდება მის გარშემო არსებულ უზარმაზარ გარე რეალობას. სწორედ ეს მკვეთრი კონტრასტი პატარა ინდივიდსა და უსასრულო სამყაროს შორის აჩენს ღრმა დაუცველობის განცდას. ეს ინსტინქტური შფოთვა ბადებს თავისუფლების უკომპრომისო მოთხოვნილებას. მყიფე ეგო თითქოს უხილავს საზღვრებს ავლებს, რათა თავი დაიცვას მთლიანობაში კვლავ შთანთქმის შიშისგან. სწორედ აქ ჩნდება ბრაზიც, როდესაც გარე წესები შეზღუდვებიან სხვისი ჩარევა ამ საზღვარს ეხება. მარსი ფეთქებად მოუთმენლობას აღვიძებს. ვერძის არქეტიპისთვის დამახასიათებელი რისხვა და მყისიერი რეაქცია უბრალოდ ხასიათის სიმძაფრე არ არის. ეს სასიცოცხლო ინსტინქტური თავდაცვაა. ისინი იცავენ ჯერ კიდევ მყიფე, ახლა დაბადებულ იდენტობას, დაშლისა და გაქრობის განცდისგან. რაც არ უნდა ძლიერად ისწრაფოდეს ვერძის არქეტიპი აბსოლუტური გამოყოფისკენ, ნამდვილი იდენტობა სრულ ვაკუუმში ვერ ყალიბდება. ეს გრაფიკა სწორედ სასწორისა და მეშვიდე სახლის პოლარობას უსვავს ხაზს. ჩვენ რეალურად მხოლოდ მაშინ ვიწყებთ იმის გაცნობიერებას, ვინ ვართ, როდესაც სხვებთან ურთიერთობაში შევდივართ. მათგან განსხვავდებით და მათ სარკეში საკუთარ თავს ვხედავთ. სწორედ ეს ქმნის მუდმივ შინაგან დაძაბულობას. ერთ მხარეს დგას იზოლირებული თავისუფლების პირველყოფილი მოთხოვნილება, ხოლო მეორე მხარეს ურთიერთობის ევოლუციური აუცილებლობა. სხვა ადამიანები გვაძლევენ იმ აუცილებელ წინააღმდეგობასა და სარკისებურ უკავშირს, რომლის მეშვეობითაც ჩვენი ფორმირებადი იდენტობა მოწმდება, მყარდება და თანდათან უფრო მკაფიო ფორმას იძენს. ამ შინაგანი ხახუნის გამო ბრაზი მარსის ენერგიის ბუნებრივი თანმდევი გამოვლინებაა. თუმცა, როდესაც ეს ბრაზი გარეთ პროექცირდება სხვა ადამიანზე, გარემოებებზე ან სამყაროზე, ის დამანგრეველ ციკლს ქმნის.
თავისი ყველაზე ჯანსაღი ფუნქციით ბრაზის შინაგანი განგაშის სისტემაა. ის გვაჩვენებს ზუსტ მომენტს, როდესაც ჩვენი არსებული იდენტობის საზღვრებს ვეხებით და ძველი ფორმა ვეღარ იტევს იმ ენერგიას, რომელიც შიგნით იბადება. ის განმეორებადი განცდა, თითქოს ცხოვრება გვზღუდავს, ხშირად ნიშნავს, რომ სული ვეღარ ეტევათ ძველ ფორმაში და ახალ ევოლუციურ ნახტომს ითხოვს. დამოუკიდებლობისკენ სწრაფვა და ჩვენი ბრაზის სიმხურვალე ევოლუციური საწვავია, ცეცხლი, რომელიც არა სამყაროს დასაწვავად, არამედ ჩვენი შინაგანი შეზღუდვების გარდასაქმნელად არის მოცემული. როდესაც ამ ცეცხლოვან იმპულსს ცნობიერად ვიყენებთ, ჩვენ ვწყვეტ გარე სამყაროსთან ბრძოლას და ვიწყებთ საკუთარი საზღვრების გადაწევას. სწორედ ამ გამოწვევებით იბადება ახალი, უფრო ძლიერი იდენტობა. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.